ბოლნისის მუნიციპალიტეტის მერის მოვალეობის შემსრულებელმა ბუბა გობეჯიშვილმა ადგილობრივი თვითმმართველი ორგანოს წარმომადგენლებთან ერთად სათნოების სახლისა და შინმოვლის სერვისით მოსარგებლე ბენეფიციარებს სააღდგომო ნობათები გადასცა და დამდეგი დღესასწაული მიულოცა. აღსანიშნავია, რომ ბოლნისის მუნიციპალიტეტს არაერთი სოციალური პროგრამა აქვს მოწყვლადი კატეგორიის ოჯახებისთვის, რითაც წლების მანძილზე მრავალმა ოჯახმა ისარგებლა. აღდგომის დღესასწაულთან დაკავშირებით ყოველწლიურად ბოლნისის მუნიციპალიტეტის მერია სათნოების სახლისა და შინმოვლის სერვისით მოსარგებლე ოჯახებს სააღდგომო ნობათებს გადასცემს. ეს ტრადიცია წელსაც არ დარღვეულა. თვითმმართველობის წარმომადგენლებთან ერთად შინმოვლის სერვისით მოსარგებლე ოჯახებს სასურსათო ნობათები გადავეცით, აღდგომის დღესასწაული მიულოცეთ. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ყველას მოგილოცოთ აღდგომის დღესასწაული, მშვიდობა და კეთილდღეობა გისურვოთ. დიდი მადლობა ყველას, ვისაც მე გავახსენდი. საჩუქრის გარეშეც მოსვლისაც გამახარებდნენ ძალიან, საჩუქრებითაც გამახარეს. ღმერთმა მრავალი აღდგომა მოასწროს ყველას და ღმერთმა ბედნიერი და სიყვარულით სავსე ცხოვრება მისცეთ.